გასაკანი უდა დიდია დღეს და უფრო მეტია გახსნილობა მეტია ჩვენ დროს ინფორმაციაც კი არ არსებობდა მე ძალიან კარგად მახსოვს რომ ვერდის კონკურსზე რომ მინდოდა წასვლა ვერდის კონკურსის პროგრამა ვერ ვიშოვე ბოლოს კი ვიშოვე მაგრამ ეს გახდა ძალიან რთული ჩემთვის და დღეს ყველაფერი კომპიუტერშია მაშინ უფრო მეტად უნდა დაგხმარებოდნენ ჩვენ დროს მეტად უნდა დაგდგომოდა ვიღაცა გვერდში ინფორმაცია მეტი ჭირდებოდა ჩვენ რომ აი გზა გაგვეყვალა დღეს ეს ინფორმაცია მისით მოდის ტელევიზიებიც უფრო ფართო თაშუქებენ ყველაფერს ჩვენ ელემენტარულად ოპერა რომ მოგესმინა რომელიმე პერსონაჟი რომ გვინდოდა რომ გესწავლა და მოგესმინა ანუ ფონოტეკა სულ 2 და 3 ადამიანს ჰქონდა მთელ საქართველოში და მივდიოდით და ვთხოვდით და ამით გვეხმარებოდნენ რომ ეს მოგესმინა არ იყო ამის საშუალებები და ნუ გასვლაზე ხო ლაპარაკი ზედმეტი ახლა აი მაგალითად ერთ ფაქტს გეტყვით კიდევ იტალიის საელჩო მოსკოვში იყო ჩემს დროს და მოსკოვში ჩვენმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ რომ გააგზავნა ჩემი საბუთები, იქიდან პასუხი არ მოვიდა. და ბოლოს მითხრეს, რომ ზაზა უნდა ჩახვიდეო ადგილამდეო რა, მოსკოვამდეო. და მე რატომღაც აღმოჩნდა რომ მოსკოვში ვერ ჩავედი. ანუ აი ესე ხდებოდა. დღეს ყველაფერი მეტი თავისუფლება, მეტი ინფორმაცია და მეტი საშუალებები ამის. Და ძალიან კარგად მანვე აღნიშნა ტელევიზიით რომ აიო ბატონმა პაატამო ბრაოს ფესტივალზე გამიყვანაო და აიქიდან გამოჩნდიო. სადაც მე მხოლოდ კონცერტზე მამღერეს, მე ბრაოს ფესტივალზე სპექტაკლში არ მიმიღია მონაწილეობა სამწუხაროდ. ვაღიარებ რომ გენიალურ ფორმაში ვიყავი. მაგრამ არ მიმიღია. აი ვიღაცამ უნდა მოგისმინოს. სიტყვაზე ხო შეიძლებაოდა მაშინ ბრუზონს მოესმინე, კაცია რიჩარელს მოესმინე. Tumsaga me mad gvertchi vimghere gala koncertze, magram es ar iqo sakmarisi chemi tsarmochinebistvis ertina tsarmoebit. Ai rotsats rol sheasvleb kompleksurat ragatsa sheasvleb ik ukve svagaya chanqa. Ai es autsilebelia da dges rogorc vkhedav me zalyan kargat ekhmarebian ertmanets gvertchi udgan da esme momtsons. Zalyan momtsons da chveni taobebi da chveni nichi upro kargat gava. Ჩვენ საზღურებს გარეთ და ეს მე מחარებს მხოლოდ. დედაქალაქიდან ძალიან ბევრი მომღერლების სტაჟირებაზე მიდიან და უწყობს კულტურის სამინისტრო ამაში ხელს და თეატრი. ნებისმიერ თეატრში თანხა იმისი რომ სტაჟირებაზე 2 წლით გაუშვან მომღერლები არის. და იმედი მაქვს რომ ჩვენთანაც ეს გაგრძელდება. Da, უკვე ძალიან დიდი გამოცდილი მომღერლები ყავს, ვინც კი დააფინანსეს და წავიდნენ, ყველანი ჩამოვიდნენ ძალიან ისეთი მომზადებულები, ეხლაც ეძახიან, გასვლები აქვთ და აუცილებლად უნდა ხდებოდეს აგრეთვე აი მასტერ კლასებზე ჩასვლა თუნდაც. ერთვიანი მასტერ კლასები არის და ამით ისინი ღებულობენ გამოცდილებას, დამაჯერებლობას თავის თავში და იქ ისმენენ აგენტები. Da, ეს არის ისტორია აჭარის, არა? შენი მღერალი როდესაც გავდა რომელიმე ოპერის თეატრში იმღერებს, ეს არის ისტორია და გვიხარია ჩვენ. აი, ეხა ლიტვაში ვიყავით.
ჩვენ მე და ბაჩო ნაკაშიძე ბათუმის დღესასწაული რო იყო ბათუმებო, მაშინ ვიმღერეთ მე და ბაჩო მიგ მოვეწონეთ ლიტვიდან ჩამოსული საზოგადოება იყო პარლამენტარები, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრები და რატომღაც აგვირჩიეს მე და ბაჩო. Ай, нужно время, попали в нужно сустатесе да цагуყვანეს ლიტვაში ვიყავით, ай არაჩვეულებრივი კონცერტი ჩატარდა. Ხალხი ყველა არის შემდეგ ფეხზე იდგა, ტაშს გვიკრავდა და ესეთი ოვაციები იყო და ესეთი აპლოდისმენტები, რომ სასწაულია, ძალიან ბედნიერები ვიყავით ორივე. Იღბალი აუცილებელია მომღერალს თავდასწრებით, იმიტომ რომ პრინციპში ჩვენ ქართველები ვინც მივდივართ საზღვარგარეთ, იღბალზე ვართ დამოკიდებული. Ჩვენ აქ არავინ არ აყვავს. Არც ხელი შემწყობი, არც პროტეჟე რო გაგვიწიოს ვინმეს. Ამიტომ უფალი და იღბალია ჩვენთან მხოლოდ და პირადად მე გამომიცდია 120 კაცი ამ კონკურსზე გავსულვარ და 10-ში მოვხვდი, მე-4 ადგილას გავედი ბრუნა ბალიონის სახელობის კონკურსზე. Რა თქმა უნდა, ეს დიდი წარმატება იყო. Ასევე პიზაში ტიტო რუფოს სახელობის კონკურსზე ლაურეატი გავხდი და აი ესე კონკურსებზე როცა მიდიხარ, მხოლოდ იღბალი და უფალი გწყალობს. Ოთის რო გადიხარ, პირჯვარს ვიწერ, აბა ღმერთო, ეხა შენ ჩემს გვერდით დადექი. Ромში გავიარე მასტერკლასი. კონკურსზე გავედი პირველ რიგში და შემდეგ ამ კონკურსში ქალბატონო რენატა სკოტო მაესტრა ამირჩია და მითხრა რომ თქვენ ხართ პროფესიონალი მომღერალი, რატომ მოხვედით ჩემთან? მითხარი მე მინდა თქვენ შემასწავლოთ ისე კარგად იტალიური ოპერა, როგორცაც მღერი ხართ იტალიაში და ჩემთვის იყო დიდი პატივი, რომ ამ მასტერკლასზე ჩატარდა შემდეგ კონცერტი, დიდი გალა კონცერტი, სადაც ორი ნაწარმოები მარტო მე მომიწია, რომ მეღერა ვერდის ებოლი და კავალერია რუსტიკანა მასკანეს ოპერიდან სანტოცას არია. და ამან რა თქმა უნდა დიდი ნაბიჯები გადამადგმევინა. Упро бევრი რამ შემასწავლა, უფრო ნიუანსები არის ისეთი, რაც აუცილებლად ჭირდება მომღერალს და ერთი მითხა რომ ინგა შენ გაქვს ძალიან კარგი ხმა, ორი ტიპის ხმა გაქვს, შენ შეგიძლია იმღეროს სოპრანოს პარტიებით, შეგიძლია მეცო სოპრანოს პარტიებით. Შენ რომელსაც აირჩევ? Თავარია შენ აირჩიო და მე ვუთხე რომ ალბათ ჩემს ხასიათში უფრო მეცო სოპრანოს ხასიათი მაქვს, უფრო რაღაც გრძნობ კარგად თავს და ამიტომ მეცო სოპრანოს მხარეს წავიდა. ამავე დროს შემიძლია მინდა სინჯო სხვათა შორის ტოსკა. ნახოთ როგორ გამოგვივა.
Gavi are stagiarea în Italia și vi gavi tot chmeti tve, este rotat. Da, s-a dus cu cala căpșii, dar de o timp care roti, am gonoșit saulopti, carga academia și n-are bunci să helobis. Academia și s-a dus cu tenorii roies, carga tenorii roies. Și unde ca academia și mi-și obit, dar de o timp s-a dus cu cala căpșii, a dat repetit concerte, s-a se vesa cu mâncă de concerte, sunt care roti. Am izgarda, me, dar de odată când ești în cala, când ești în start de putere, concursele. Dar am odată nimic concurs și nu vedem în acel loc, iar trebuie să mă urmăresc ca ochi, de dar a fost să helobis concursul la laureate, să dați țalca urli prizi avire, de juris ce urma, gad momța, hai să rotcoat moțoeva, ruminetși, da, mi-a dat și curuleba, s-a dat suim grebdi, verdis, trubaduritan, azucinas rolls. Atunci, în avedi, octombrie și vim grebdi, armate biciaiara, corele dirijorii, da, șemdec, nu că am avut nimic concerte șemdec, s-a dat cu cala kepsi. Armate pe bit dasrul da este la feri, mi-am vrut zâlian pevri teatre bit ani când director pe dirijor pe, da mi-ți vede cum este la scop concerte pe să dat smartlet zâlian armate bolii concerte pe chat arde da. Și dirijorul ego, mas când na dirijorul pe Lascalași, a se ve când na dirijorul pe Metropolitanși, Convergentanși, da, cam ut stili dirijorul ego, zâlian atunci când cei tu se sigur, zâlian de tip ati vida, de tip cei tu se tăsă ve, de tip cam ut stili bai, mi tot vreau, este tip dirijorul taru a câteb spectax, a naț armoabe, se seris zâlian Eurist Montsemi Momharlis, Italian Tit Nabijevs Gavci. Vada dirijor, vada muzicos, tavi se hedva, tavi se kemoni bagajne, tavi se ritmis grzne bagajne. Maris dirijor, visat konkretuli erti opera, cijin, da strap temši migaus. Maris dirijor, visat miječni, jer vas kupi u rebija sačira, da se čem da pevri, pevri shoda skoja, še hedva bebi, kemoni bebija. Da rad še je heba, raz mazlev, sasa kurele, et gamo stile bas. Colazgan unda, nicelom sahirma, colaz nicelom verma, colazgan unda aiho, scargi, marțvalida, cam o stele vas. Schwa, schwa, unda aiho, cam o stele vas, da, sodna. Mm.
გრაფიკის განმავლობაში ძალიან ძლიერი საფინანსო ინჟინერია აკადემია, მოგეხსენებათ მსოფლიო გლობალური ეს ეკონომიური კრიზისის შედეგად ბევრი მსგავსი აკადემია, არა მარტო აკადემიები, ბევრი თეატრები შეეწყდა, შეჩერდა მაგათ მოღვაწეობა და სიცოცხლე. Nu am zgâușat amisă. Este academia sam crizis simbolul, tăt sam zălen sam zoharul, am îmi rom. Crez zălen beurit snobili mom reali. Sută taiam academia de zâmă vida, vet și mi-a gătit chiar tot de derterti snobili crez măguate paritone Ludovic Tezie prangi. În sută tez academia academii stagi stagiori. Ii cum am găsit nimbat, zălen de dedicarea gai că tăt. Pe alem beurul arg să cumesc a câteb da este academia sam zoharul. Pe urmă, mzgavsi, tebs Europa și tebs Opliuși, mzgavsi, este organizație bi, cu care mizine bas mizica, din asebi s-ar fi mizgavsi. Ajireba, ის მომღერლები, ვისაც უკვე ვოკალური ტექნიკა გამართული ჰქონდა, იქ უკვე იყო მაღალ პროფესიონალებზე საუბარი. Იქ არ იყო უკვე როგორც კონსერვატორიაში, ყველა სჭირდება რა საკვირველი ყოველთვის ტექნიკის ეს სპორტული ვარჯიში უფრო გასაგებენაზე რო ვიხრათ. Იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის კუნთი, ეს ყველაფერი არის ცოცხალი ორგანიზმი, ცოცხალი ინსტრუმენტი და ყოველთვის როგორც პიანის, როგორც ნებისმიერი instrumente și însuși de și de mușau, magram. Ai fi fost nazar moi de mușau, ai fi fost text de mușau, au fost gmire de mușau, au fost grma, ceatul de oma, musicis, vidre, s-a putut tau de mușau, banul s-a putut tehnica de mușau, bakari, o iubit. Nehi o dirijor, tang și iat, schoda schoda dirijor, tang uite, da mușau, schoda schoda nazar moi de Otrienis pedagogii au dat, ai zis, argat textis, argat pronausis, anu, camot, mis, orat, armot, cu adam, mis, ședzleba, asta cu eu, eni șest sau lebi, eni bișest sau da, dobro, mogul ar mai auzi lebele, i-a zis, razgheris, arașinarsi, ar mai sa titeuli citroa. Dar sunt gheri, es simgera, operi simgera, es ari ce eu le brivat. Unde e o dramis psahiobi, Da, im sitcoebit, unda, când mă semde, șen satchmes, kmiri satchmes, asta cu roia, masa ertui, stan, sim gheret, sau este urma gatrtului, profesia, dheru neba, metam. Rahne bakalakshi Basta, basta Tuta vicine, basta Kurdi kurdops Kalaki kalak sargavs Rostum targav Daimushav targat Kurdi kurdops Kalaki kalaks Poți gemon neva orte să dau tema, da, me. Cem gemon nebam de vermovi de cer, da, toba vergavi, ise vergavi zar de regos muzică, sirai tana medrove opere și mi-i vom înțele, ba vim gero. Într-o dată, omas meciul e nebaro țalien, da, m-am greveli, da, țalien sa hepatoa, tradițiul vocalistului sa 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 o pune biscamul obașii, felisam paro, mherista, amit movi de dremde. Da, grzel de ba. Într-o Indinat Sahipato, Indinat Sahipato, dar este vocalist, este chmistuist, pildă pe lut, asta e azienus. Are un asapire mugele, am asasul lepsta, asta e sunt aici, magram,
Mă am gonerosra, este amadges, mede, am tot tausica, scăuse operebiscan. Momherali, romeli, ce am hela opereb, smheriz, este anamedrove muzica sa cimherbis. Magaram, mă picrop arhveb sim scola, ai tradițiu clas italior scola, italior scola, mai înscoarida, exogeas și șuelib gerea sa, ci rusat, ca imle baga, memagalitat, rogut să momherali, roșu mă uitava za biat, arui mherbti, rațar un daiet ca inos vimeț. Ai zis, Robert Gaige, verzi mea, gana vervi mherebdi. La verdi se requiemi, da Mozart se requiemi, da Nagalevi samheri, ari simfonie, da Beethoveni simfonia, urtulesi, mezhare simfonia, igve tana medorove elemente, via, ho, ai liski bose zahien, tenore, da sopranoevi. Ese rubi un fikro, pro sa opera mongelisis, arpeli arșavdeba, mă vom pregura tana metrove muzică, sici ro, sair tot arts melodii arapeliara, ai meho profesionali, ar magram și elba, ha, ert hel mo usmina, da, rau că nu, fala stavi si gemo ne bag. Muzica este mi-oțe sau bune, dar este risis, rad, trestre obitaris. Ai rocurt, nahadi, ai cubismi, tu gândați, ragați trihevit, hazevit, nahadi, magram, e kitheva, hoi, istoria, e kitheva, e pevri informația, rad, muzica ora. Sagmați, ima și aromat, onalure muzica, ai ehnuma srulat, ragați intervales, intervales, cromatisme, atas suleb, zromlevit, nu cerșe să srulev la țalie, nu stulia, tumțam. Mă uit să văd cum e muzica și atonalul muzicare. Zalian, mă uit Europa și. Nu, e ca să. Te dat vreo Germania, Austria, Șveția, Seti, Cornelis. Stuiți, mă uit cu Zalian, Rtul, Șestrul, Vas, mi-a pierdut Atconia, Șeheva, are cel mai mismenia atonalul muzica, e că e Bergis, Voțegi, Salomea, nu pe vreun nazar mai bebi, mi pure bia gide ce nazar bide, soret Magdros daim, tu haro desat, tvil și mu talazes, Nicolas Rajveva, atunci lor mu se gishe struleba, da, gade uți gade ro mem gera, pirul și heba ego, ce am tis, gaut se buli da, ci aravitari tonaloba, aravitari ai, și n-ar si ci carge boda, ar iți odi rat spre roti, ubrau tvis sau le mitro, intervalic a se vega, tamo gide boli. Și n-ar fi ca să te magistratura și sau lobdi vocal sa se tocat, te este o experimente ce am tuis. Tunța, autorii Cigida, premierii Strosta, talent m-a copilit arcea, îmi și-a strulebit, rați mergi miua zodei să variante, mi si vei nața armoiebis. Raci e reba vocals, matonalor muzica și țalian rtulia. Radgan melodismi araris, ta italiuri scola rogorțuidist melodica zi atat nobili. Es tam trebui, mă mhelistuiz, arșe iți le barana, irat imitor tam hupvelia, țalian pevra ca să zgau făceps vocal și asa picrop. Magiștenii trăgăți este cu irași și mutați italiuri operi. Sau la italiuri e nazi, tunci Mozart desigur.
ესე სადღაც არ ვიცი შეიძლება არ დაეჯერეთ, მაგრამ ორი კვირის განმავლობაში ვისწავლე სამი არია და უამრავი რეციტატი, იმიტომ რომ ძალიან ადვილი მომეჩვენა იმის შემდეგ, რაც შევასრულა ტონალური მუსიკა. ეს იყო მოცარის მითრიდატეში ფანაჩეს პარტია. Მომღერლისთვის აუცილებელია სცენაზე დგომა. Ეს აუცილებელია, ამიტომ, როდესაც ის სწავლობს კონსერვატორიაში, ის უკვე იწყებს კონცერტებზე გამოსვლას, სადაც არ უნდა იყოს, აუცილებელია ქონდეს კონცერტი. Იმიტომ რომ კონცერტის დროს სწორედ ისეთი თვისებები ვითარდება მომღერალში, რაც მისი სრულყოფისთვის აუცილებელია. Იქ და პლუს, თუ სპექტაკლში თამაშობს, ეს ორჯერ კარგია, იმიტომ რომ იქ სულ სხვა ემოციები მოდის. Იქ თამაშობ, იქ გეხმარება თამაში, რადგან უმეტესი, ну, ესეც არის, როდესაც თამაშობ, სწორ ემოციას გადმოცემ იმ შინაარსის, რაც გაქვს სამღერი. Ამიტომ აუცილებელია მომღერლისთვის ბევრი სპექტაკლი, ბევრი კონცერტი და ასე შემდეგ. Და ბევრი აპლოდისმენტები.